ტურიზმის სექტორი, რომელიც ქართული ეკონომიკის გამორჩეულად მნიშვნელოვანი მდგომარეა, კვალიფიციურ კადრებს კარგავს. დაკეტილმა საზღვრებმა განაპირობა ის, რომ დღემდე იხურება მაღაზიები, კვების ობიექტები, სასტუმროები, რომლის უკან დგანან ოჯახები. ოფიციალურად დაახლოებით 200,000 ადამიანმა დაკარგა შემოსავალი, რომელიც დასაქმებული იყო ძირითადად ტურისტულ და მთლიანად სამასპინძლო ინდუსტრიაში. ეს ადამიანები არ იყვნენ მხოლოდ სასტუმროებსა და კვების ობიექტებში დასაქმებულები, პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ. დაწყებული სამრეცხაოებიდან, რომლებიც ემსახურებოდნენ სასტუმროებს, ასევე გიდები, ტუროპერატორები, მძღოლები და ეს ჩამონათვალი საკმაოდ დიდია, ისევე როგორც მზარდია უმუშევართა რიცხვი ჩვენს ქვეყანაში. დღეს უფრო მეტ დახურულ შენობას ვხედავთ, წარწერით ქირავდება, იყიდება, დახურულია, ხვალ და შემდეგ წელს კიდევ უფრო მეტს ვნახავთ და შემდეგ რა ხდება. ვინ აღადგენს, დააბრუნებს, დაასაქმებს ამ ადამიანებს, არა გაკეთდა მათ მხარდასაჭერად? სექტორში და ტურისტულ ინდუსტრიაში ჭარბობს გაურკვევლობა. მსოფლიო ბანკისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის ცვლადი მონაცემების ფონდის პროგნოზები სავალალოა. ყველას გვესმის, რომ ჯანმრთელობა და უსაფრთხოება უმთავრესია და პრიორიტეტული, მაგრამ ამ შეზღუდვების გამკაცრებას მეორე, არანაკლებ მძიმე უკიდურესობისკენ მივყავართ და ესეც გასათვალისწინებელია. ერთადერთ გამოსავლად სექტორში დასაქმებულები აქამდე და ახლაც ითხოვენ COVID პასპორტის დანერგვას, ისე როგორც ეს ევროპაშია, საზღვრების გახსნას ტურისტებისთვის, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში უამრავი ადამიანი შიმშილის წინაშე აღმოჩნდა და ეს რიცხვის მზარდია დრო და დრო. ისიც ვთქვათ, რომ ამ ჩაკეტილობამ შედეგი ვერ გამოიღო და ეპიდ სიტუაციის კონტროლიც სულ სხვა მიზეზებით გაცილებით ადრე გაგვეკცა ხელიდან. ხელისუფლებამ დაანონსა, რომ საზღვრები გაიხნებოდა 1 აგვისტოს, შემდეგ 1 სექტემბერს, 1 ოქტომბერს, 1 ნოემბერს, ფაქტობრივად ყოველ თვე ველოდებით 1 რიცხვს, მაგრამ ახლანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე შესაძლოა საზღვრები კიდევ დიდხანს იყოს დახურული. ყოველ შემთხვევაში ეპიდ ვითარების გამო თუ კი ჩვენ გავხსნით, ისედაც არავინ ჩამოა, რა დრო დასჭირდება ტურისტულ სექტორს მიყენებული ზარალი სასანაზღაურებლად. ამჟამად როგორია ტურიზმის სექტორის მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში, რა შედეგების წინაშე აღმოჩნდით და რა გველოდება მომავალში? დაკარგულ სამსახურებზე, დახურულ სასტუმროებზე და უმუშევართა რაოდენობის მატებაზე ჯერ სიუჟეტში მოგიყვებით და შემდეგ სტუმრებთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი თემაზე. ვებიც დაიხურა, იყიდება, ქირავდება, უხელფასო შვებულება, პანდემია, კოვიდი, კრიზისი, მალე ერთი წელი გავარაც ეს სიტყვები ჩვენს ყოველდღიურობად ვაქციეთ. დღეს ახალი რეალობა გვაქვს და ხვალ URS-ის მოლოდინში ვართ. იხურება სასტუმროები, კაფე-ბარები, მაღაზიები, მცირე და საშუალო ბიზნესები, მოკლედ ყველა სფეროში და მიმართულებით ფინანსურ პრობლემებზე და თვითგადარჩენაზე მუშაობაა დღეს ჩვენი მთავარი საზრუნავი. ქადიან ადამიანები უხელფასო შობულებაში ან უარეს შემთხვევაში საერთოდ უსამსახურო რჩებიან და ამის პარალელურად კიდევ მკაცრდება შეზღუდვები ქვეყანაში. არც ტურისტს ვუშვებთ, არც მოქალაქეს ვაძრავთ საქმის კეთების საშუალებას. ვარქმევთ წერტილოვან შეზღუდვას და კიდევ ერთ ლოკდაუნსაც განვიხილავთ. არადავსაუბრობთ ადამიანებზე, რომლის უკან ოჯახები დგას. მათ ვართმევთ ერთადერთ შემოსავლის წყაროს და მიზეზად ვასახელებთ უსაფრთხოებას. და არც ეს, რომ გამოგდის ეფექტურად და გონივრულად, სახელმწიფოს ეპიდ ვითარებაც ხელიდან გაექცა და ეკონომიკაც სულ ზღაფავს დღეს. ფუჭი სიტყვები რომ არ გამოგვივიდეს, ახლა პირდაპირ მაგალითებზე გადავიდეთ. გაინტერესებთ მესტიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და რეიტინგული სასტუმრო Hotel Mountain მესტია, რატომ დაიხურა? მიზეზი ცხადია კორონავირუსია, მაგრამ უფრო კონკრეტულადაც გეტყვით. სასტუმროს ყველაზე მძიმე დარტყმა მესტიის ჩაკეტვა მიაყენა. ბანკების მიერ გადავადებული სესხების ვადა კი ამოიწურა. შესაბამისად, ახლა კიდევ უფრო გაზრდილი საპროცენტო განაკვეთის გადახდა უწევთ და როცა სხვა გზა გადარჩენის უბრალოდ აღარ რჩება, ერთადერთი გამოსავალი მისი გაყიდვაა. ასე 14 ოჯახი რჩება დღეს შემოსავლის გარეშე. ის ვალების დანახვას უყურებ, მაგრამ აუდიოთ, მაგრამ შემოსავალი არ გვაქვს. ეს არის მთავარი გამოწვევისი, ის გამო ჩვენი სისტემის მაგიტო გადავიდეთ. $800,000 ფიქრობდით გაყიდოს, თუმცა ალბათ ის თანხის დაკლება მომიწევს, იმიტომ რომ ამჟამად ვერ დავიდეთ მასადრაფასა და ჩვენ გვიჭირდა. თუმცა სასტუმრო ბანკის მიერ შეფასებულია $1,200,000. თუ ისტიმულ შემოქალაქეებს ხელი მიეწყო, ბანკებთან უნდა ყოფილიყო შეთანხმებული, სამწუხაროდ არ შეათანხმეს არაფერი და ჩემმა სესხმა სექტემბერში 15,000 ევრო მოიპარკა.
ინტელექტუალური რესურსის გადინებაზე საუბრობენ თბილისში ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლები, სადაც ზაფხულში არც შიდა ტურიზმა იმუშავა და პერსპექტივაში აღარაფერი ჩანს ვაქცინამდე. ამიტომაც კერძო სექტორის წარმომადგენლებს უწევთ თანამშრომლების გაშვება დროებით ან საბუთამოდ. ნაწილი თავისით იცვლის პროფესიას და ასე დაახლოებით 200,000 ადამიანი, რომლებიც ტურიზმის მიმართულებით იყვნენ დასაქმებულები, პროფესიას იცვლიან და ყოველდღიურად ცუცა და უარეს შორის არჩევანის გაკეთებას ცდილობენ, რაც ისევ და ისევ თვითგადარჩენის ინსტინქტით არის ნაკარნახევი. იყო გარკვეული იმედი და მოლოდინი, რომ მალე გადაივლიდა ეს სიტუაცია და შესაბამისად გიდებმა და ანუ სხვა ტურიზმის სფეროში დასაქმებულმა კადრებმა აიღეს თადარიგი, დაიწყეს ასე ვთქვათ დაცდა, მაგრამ შევხედეთ, რომ ზაფხულის პერიოდით ისე გავატარეთ, ფაქტობრივად საერთოდ არაფერი არ გახსნილა და სრული მნიშვნელობით ჩავარდა ტურისტული სეზონი. შესაბამისად მას მერე უკვე მათ მოუხდათ სხვა სამსახურის მოძიება, ზოგმა ეს შეძლო, ზოგმა ვერც, მაგრამ ფაქტია, რომ ამ პერიოდისთვის უმეტესობა ადამიანი, ვინც აქამდე დასაქმებული იყო ტურიზმის სფეროში, ახლა სხვა სამსახურით ცდილობს, რომ იჩინოს თავი. ტურიზმში მოსულ თითოეულ ადამიანს ძალიან საინტერესო ეგრეთ წოდებული ბექგრაუნდი აქვს, თუ რა სპეციალობიდან, რა პერიპეტიებით მოხვდნენ ამ დარგში და არავის არ უკითხავს, თუ აი თითოეულ შე რა შეგიძლია, რა ცოდნა გაგაჩნია, რომ აი რაღაცნაირად გამოვიყენოთ შენი შესაძლებლობები. თუ კი ეს ჩატარდება, თუ კი გვეცოდინება, რომ მომავალში აი ხედავთ, რომ პანდემიის პერიოდში ტურიზმი პრიორიტეტი კი არა, რაღაც არავის ახსოვს. დავინახე 2024 წლამდე ძალიან ბევრი დრო არის იმისთვის, რომ იყო უმუშევარი ადამიანი, ვაჟი როცა ყავს ოჯახი, ოჯახები სარჩენი ძალიან ხშირ შემთხვევაში და როცა ყავს პატარა ბავშვები, რომელთაც სჭირდება ძალიან დიდი ფინანსები და ყურადღება. ასე რომ თუ კი პანდემიის პერიოდი იქნება გამოყენებული სწორად, გონივრულად, რაციონალურად და კონკრეტული ნაბიჯების დასაგეგმად, მომავალში აღარ იქნება კვალიფიციური კადრების დეფიციტი არც ქვეყანაში და არც ამ შემთხვევაში ტურიზმის სექტორში. ხოლო როგორც ჩვენი რესპონდენტებისგან ვიგებთ, ეს რაციონალური გადაწყვეტილება არც ერთ შემთხვევაში არ გულისხმობს საზღვრების ჩაკეტვას, შეზღუდვების გამკაცრებას და მით უმეტეს ლოკდაუნს, რომლის შედეგადაც შესაძლოა კიდევ უფრო გაიზარდოს უმუშევართა რიცხვი ჩვენს ქვეყანაში. სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, როგორია ტურიზმის სექტორის მდგომარეობა საქართველოში, რამდენმა ადამიანმა დაკარგა სამსახური ამ მიმართულებით და როგორია ეკონომიკური კრიზისების შემსუბუქების გზები. თამთა შამათავა, ტურიზმის სპეციალისტი და ირაკლი მესხი, ეკონომისტი, შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობისა მადლობერამ. ჩვენთან ერთხერთ დავიწყოთ მდგომარეობით. დღეს რა მდგომარეობაა ტურიზმის სექტორში დასაქმებულების კუთხით და როგორ ფიქრობთ, რა შედეგებს გამოიწვევს კადრების ინტელექტუალური რესურსის ამ ინდუსტრიიდან გადინება? მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს. ყველაზე მეტად პანდემიის გამო დაზარალდა ტურისტული სექტორი და ამაზე ყველა თანხდებით, და ეს არის სექტორი თავისი მომიჯნავი სფეროებით, რომელიც კიდე ყველაზე მეტ სამუშაო ადგილს და შესაბამისად საზღვრების ჩაკეტვამ და ეკონომიკის გაჩერებამ გამოიწვია, ყოველდღიურ რეჟიმში მატულობს ეს რიცხვი, გამოიწვია სამუშაო ადგილების დაკარგვა. დღესდღეობით ოფიციალური მონაცემებით 220,000 ადამიანმა დაკარგა სამუშაო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო მეტია ეს რიცხვი, ვიდრე ეს ოფიციალური სტატისტიკა. და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გამოქვეყნებინა ეფექტურად ჩვენ მთელი ეს პერიოდი ამ მიმართულებით, იგივე საზღვრების გახსნის თაობაზე. ჩვენ შევიმუშავეთ პეტიციას, რომელსაც რამდენიმე ათასმა ადამიანმა მოაწერა ხელი და ვითხოვდით საზღვრების გახსნას იმისთვის, რომ ტურის სექტორი არ ჩამკვდარიყო, იმისთვის, რომ ადამიანებს არ დაეკარგათ სამუშაო COVID პასპორტების გამოყენებით. თუმცა აბსოლუტურად ნულ რეაგირება მთავრობის მხრიდან და ჩვენ კიდევ დღემდე ჩაკეტილ საზღვრებში ვართ. მას როცა ჰქონდა ძალიან კარგი შანსი, ჰქონდა მწვანე ქვეყნის სტატუსი და შეგვიძლია, რომ ეს მწვანე ქვეყნის სტატუსი გამოქვეყნებინა მას როცა ევროპამ გაგვიხსნა ჩვენ თავისი მხრიდან საზღვრები, ჩვენ ამაზეც უარი ვთქვით და არ გამოვიყენეთ. და ამან გამოიწვია ის, რომ დღეს ყოველდღიურად როცა გავდივართ ქუჩაში, მატულობს წარწერები ისეთ ტერიტორიაზე, სადაც არასდროს არ დაკეტილა ობიექტები, ყოველთვის იყო მან სხვადასხვა ტიპის რაღაც გახსნილი, დაკეტილია, ქირავდება, იყიდება, რაც ნიშნავს, რომ ამის მიღმატგან ანაჯახები, რომლებიც დაშნენ უკმაპურად. რაც შეეხება სახელმწიფოს მხრიდან, გამოდიან და ამბობენ, რომ მოხდა მცირე და საშუალო ბიზნესის წახალისება და ასე ვთქვათ დახმარება ხდება.
კონკრეტული ციფრები მიუთითებს იმაზე, რომ ესეც არის არაეფექტური. Მე შემიძლია გითხრათ სასტუმროების და მცირე საშუალო ბიზნესის ნაწილში კეთდროს სასტუმროების მიმართულებით, თუმცა გამოცხადდა პირველი სუბსიდირება პირველ ეტაპზე, მათ გითხრეს, რომ გაიარეს, გაიარა 917-მა სასტუმრო მიიღო, მოკლედ და ჰოსტელმა მიიღო ეს დახმარება. Თუმცა რეალურად, როცა ჩვენ ჩავეხედეთ მონაცემებში, აღმოჩნდა, რომ არა 917-მა, არამედ რეალურად 516-მა მიიღო, იმიტომ რომ მან იყო ერთ და იგივე სასტუმრო, რომელიც რამდენიმეჯერ დასუბსიდირდა. Და ყველაზე მნიშვნელოვანი და სამწუხარო რაც არის, აქ აღმოჩნდნენ ისეთი კომპანიები, რომლებიც არიან ქართული ოცნების შემომწირველები, ან იგებენ ტენდერებს, რაც არის ძალიან სამწუხარო, იგივე კომპანიას იმოყვარლის ზედები და ასე შემდეგ. ასე რომ და მეორეს მხრივ კიდევ არიან კომპანიები, რომლებიც უბრალოდ დახარვესდნენ. 4000-მდე განაცხადი შევიდა პირველ ეტაპზე, ვინც ითხოვდა დახმარებას, ამ სუბსიდირებას, სესხის პროცენტისას, და მათ უთხრეს, რომ თქვა, თქვენ არასწორად შეავსეთ განაცხადი და ამიტომ ვერ დაგავსუბსიდირებთ. ანუ რისი თქმა მინდა, რომ როცა თუ ხელისუფლება რეალურად ზრუნავს ბიზნესზე და მცირე და საშუალო ბიზნესზე, მაშინ მათ უბრალოდ არ უნდა უთხრათ, რომ ცირა თქვენ ვერ შეავსეთ განაცხადი, პირიქით უნდა დაეხმარონ, რომ ეს ბიუროკრატიული ნაბიჯები ეფექტურად გაიაროს ამ ადამიანებმა, ხო? დღესდღეობით გვაქვს ის სიტუაცია, რომ სამწუხაროდ მე, როგორც IMF-ი, იგივე მსოფლიო ბანკი პროგნოზირებს, ძალიან საგანგაშოა ეს პროგნოზი და ვერ ხედავ გამოსავალს. აი, ეს წელიწადში შეიძლება რაიმე აკეთოს 35%. როგორ ფიქრო, აი მომავალზე მინდა ზუსტად რომ გითხოთ, რა მოლოდინები გაქვთ, რა ეშველება ამ ადამიანებს, რას გეგმავენ, რა ტიპის ინფორმაცია გაქვთ და იდეაში კი ვისაუბრეთ სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერაზე, თუმცა რა ტიპის მხარდაჭერა იქნებოდა მათთვის ეფექტური? ერთი მინდა აღნიშნო, ასევე შევეხო სანამ ამ თემაზე გიპასუხებთ, სამთრის კურორტების თემას. ანუ არაეფექტური კომუნიკაცია არის ასევე პრობლემა სახელმწიფოს მხრიდან. ეკონომიკის მინისტრი გამო ის დაიუბნება ზამთრის კურორტების, ასე თქვა, სასტუმროების პატრონებს, რომ თქვენ არ შეგეხებათ ლოკდაუნი, ამ ადამიანებმა აიღეს სესხები, რომ მოეწყოთ სასტუმროები ისე, რომ უპასუხონ COVID რეგულაციებს და უსაფრთხოების წესები დაეცვათ, დამატებით აიღეს სესხები და აღმოჩნდა, რომ ეკონომიკის მინისტრი გიდაპირდა, რომ არ შეეხებოდათ ლოკდაუნი, მაგრამ ახლა ისინი ჩაკეტეს და გააშეაჩერეს მუშაობა, ხო? ანუ აღმოჩნდა, რომ ამ ადამიანებს დამატებით თავსატეხი გაუჩნდათ ახლა. რაც შეეხება რა იქნებოდა ეფექტური იქნებოდა, რომ გამოცხადებულიყო მორატორიუმი პირველ რიგში, სუმცირე 6 თვიანი უძრავ-მოძრავი ქონების ჩამორთმევაზე და ბანკებს არ დაეწყოთ რაციაობა და არ გადაეფორმებინათ ეს ქონებები, რაც ამ ადამიანებს აქვთ ჩადებული სესხის სანაცვლოდ და ჩვენი ინფორმაციით 220 მილიონის ქონება უკვე გადაფორმდა. ეს მორატორიუმი უნდა გამოცხადებულიყო, ასევე სესხების სუბსიდირება უნდა მოხდარიყო პისიერად და ასევე მოგების და ქონების და საშემოსავლო გადასახადზე უნდა ჩამოწერილიყო, რომ რეალურად ბიზნესი არ დაიხრჩოს და ხელი შეუწყოთ, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს, არ ვიცი, ლუკმაპურის გარეშე არ დავტოვებდით. თუმცა ამ ყველაფერზე დღემდე მიდის ჯელობა, რაც ასე ვთქვათ, არ ხდება და არ ხორციელდება. ერთი რაც მინდა ასევე ვთქვა, რომ მთავრობის ახალი ინიციატივით გამოცხადდა, რომ 1 დეკემბრიდან ამ ადამიანებს შემოსაშემოსავლო და ქონების გადასახადზე ისინი თავისუფლდებოდნენ, თუმცა აღმოჩნდა, რომ ესეც არ არის და ამ ადამიანების ქონებას დაესწრო ინკასო. იმიტომ რომ თურმე ამას ჭირდება ახალი კანონი, რომელიც ახალმა პარლამენტმა უნდა მიიღოს, ეს ახალი პარლამენტი ჯერ არ შეკრებილა და დროში გაწერილია ეს პროცესი, გაწელილია და ამ ადამიანების ქონებას დაედო, მოკლედ ყადაღა, რაც არის ასევე ძალიან დიდი პრობლემა. ანუ ეს ყველაფერი რას ნიშნავს? თვითონ მთავრობის უწყებებშიც არის ძალიან დიდი მისკომუნიკაცია და არაეფექტური კომუნიკაცია და ყველაზე მთავარი, ეს ადამიანები ისე წყვეტენ ამ, ასე ვთქვათ, ჩაკეტვებს ლოკდაუნ დაუნებს, რომ არ აქვთ კომუნიკაცია ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ მათზე კარგად არავინ არ იცის, რა ხდება ამ სექტორში და ეს არ დაგვეშვეს, არის სექტორი, რომელსაც სამწუხაროდ დგას, ამასე დგას ძირითადად ჩვენი ეკონომიკა. სამწუხაროდ იმიტომ ამბობ, რომ მარტო ტურიზმზე დამყარებული ეკონომიკა ვერასოდეს ვერ იქნება ძლიერი, სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ორი პირი ქარის ეფექტი დასაკვირველია და ამიტომაც მინდოდეთ ეს საკითხი. ეკონომიკური კრიზისის შემსუბუქების გზებზე ირაკლი მესხთანაც მინდა გადავინოს, რომ როგორ ფიქრობთ, რა გზა არის თქვენეული შეფასება, მაინტერესებს, ეკონომიკური კრიზისების შემსუბუქების გილამშვიდობის თუ გესმით ჩემი ხმა. დიახ, მოგეწალებით, გილამშვიდობის, მადლობა გამოწვევისთვის. დავითახე და გამოსვლელ
ტურიზმის სექტორის გაჩერებამ დომინისტური ეფექტი გამოიწვია, მან შეამცირა შემოსავლების სფეროში და სფეროდან მიღებული შემოსავლები, ამან გამოიწვია შემოსავლების შემცირება, ამან გამოიწვია შემდგომ ერთობლივი მოთხოვნის შემცირება და მთლიანობაში უკვე საბიუჯეტო შემოსავლების მნიშვნელოვნად შემცირდა. შესაბამისად, ასევე ტურიზმის სექტორის გაჩერებამ, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა ლარის კურსის სტაბილურობას, გზამილებთან და პირდაპირ ინვესტიციებთან ერთად ტურიზმის სფეროდან მიღებული უცხოური ვალუტა მნიშვნელოვან ესე ვთქვათ ფუნქციას ასრულებს ლარის კურსის სტაბილურობისთვის. ამ მიმართულებითაც მნიშვნელოვანი პრობლემები შეგვექმნა. გარდა ამისა, ბუნებრივია, მან გამოიწვია ადამიანების ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ შემოსავლების დანაკარგი, იქიდან გამომდინარე ადამიანებს შესაძლებლობა აღარა აქვთ სამსახურის მუშაობის. და ყველაზე მთავარი პრობლემა ეს არის, რომ პერსპექტივა არ ჩანს, ანუ არ ჩანს პროგრამა, არ ჩანს გეგმა, თუ რა უნდა ეშველოს, ხო, ანუ როდის რა უნდა გაკეთდეს, ანუ პოსტ პანდემიური პროცესის შემდგომ რა უნდა მოხდეს. ამის ესე ვთქვათ ამ გეგმის შემუშავება, ესე ვთქვათ, სპეციალისტების დახმარებით იქნება მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ ვიცოდეთ, ანუ ბიზნესმა მოახდინოს დაგეგმარება ეტაპობრივად, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს იმისთვის, რომ მან შეძლოს გადარჩენა. თუ ესე ვთქვათ მოდინები არ ექნება ბიზნესმა, იქნება გაუწევრობა, ეს კიდევ უფრო მეტ ნაბლეულობას გამოიწვევს და კიდევ უფრო მეტად გამოჭირდება ბიზნეს გადარჩენა. მაქსიმალურად უნდა შევწყოთ ხელი იმისთვის, რომ მეტი კომპანია შემოჩნოთ, გადავარჩინოთ ქვეყანაში. ეს უნდა გაკეთდეს პირველ რიგში, აუცილებელია, რომ ვთქვათ, საბანკო სისტემა გადავედეს მომავალ წლის დასრულამდე, ეს აუცილებელია ტურიზმის სფეროსთვის და მნიშვნელოვანთვის. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა, რომლებმაც ისიო შენახანები გააკეთეს, ამდროინდ დაგროვილი თანხის წუბილ შესაბამისად უკან დაბრუნება მოხდეს ფიქციებად, ეს გაექვემდებარებოდეს. იქედან გამომდინარე, რომ ადამიანებს უმასე საჭიროება არამდენი მომავალში დავიდეს, იმიტომ რომ არა აქვს ფინანსური რესურსი, შესაძლებლობა და არც ესე ვთქვათ შესახმარება არ არის, ადამიანი და თავი ჩინონ ესე ვთქვათ თავი გაიტანონ. ისევე მნიშვნელოვანია, რომ შეწყვიტეს ადმინისტრაციული ხარჯები, სოლიდარობის პრინციპი და გამომდინარე, როგორც ხოლმე მიმართულებით ესე ვთქვათ კერძო მიმართულებით მნიშვნელოვანი შემოსავლები დაკარგეს ადამიანებმა მიმართული სამსახურის გარეშე, არცებითად მნიშვნელოვანი იქნება ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება და აი ამ გამოთავისუფლებული კუთხეების ესე ვთქვათ მიმართვა ბიზნესის სტიმულირებისთვის და ხელშეწყობისთვის და ადამიანების დახმარებლად. ასევე მნიშვნელოვანია ირაკლი, ეს რეკომენდაციები აბსოლუტურად გასაგებია და გეთანხმებით, თუმცა მაინტერესებს და მინდა რომ შეგაფასებინოთ, აი ჩაკეტვის ახალი რეგულაციებითა და ასევე დაანონსებული დახმარების პაკეტებით საით მიდის საქართველოს ეკონომიკა და ჯანდაცვა, როგორ აფასებთ? დიახ, ანუ პირველი ჩაკეტვიდან თუ ვიმსჯელებთ და იმ გამოცდილებიდან თუ ვიმსჯელებთ, გაუკვირველია საით მიდის მოკლედ და რა გეგმა არის, ანუ ეკონომიკური მიმართულებითაც და ჯანდაცვის სისტემითაც ჩვენ კარგად ვნახეთ და ვხედავთ ყოველდღიურ რეჟიმში, ანუ რომ ეს დრო, რომელიც პირველი ჩაკეტვის შემთხვევაში უნდა გამოგვეყენებინა კარგად მომზადებისთვის, როგორც სამედიცინო მიმართულებით, ასევე ეკონომიკური ესე ვთქვათ გეგმის მიმართულებით, ეს დრო არ გამო მოვიხილეთ სათანადოდ და სამწუხაროდ მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ ესე ვთქვათ ესეთი მასშტაბური გავრცელება მივიღეთ ქვეყანაში ვირუსის. ამიტომ უმჯობესი იქნებოდა ბუნებრივია ეს დრო აქტიურად გამოგვეყენებინა კარგად დაგვეგეგმა ყველაფერი და მეორე ტალღისთვის, რაც წინასწარ იყო ცნობილი, კარგად მომზადებული ყავით. იქედან გამომდინარე, რომ თუ შიდა ტურიზმი დაუშვით და ძალიან კარგი ფენით აუცილებელი იყო, რომ გაგვეხსნა საზღვრებიც და უცხო ტურისტებიც მიგვეყო, მაგალითად ბათუმში ზაფხულში მაგალითად წელს არ იგრძნობოდა, რომ რაიმე ვირუსი იყო ქვეყანაში. იქედან გამომდინარე, რომ აი აღსრულების ნაწილში იყო პრობლემა, ანუ იგივე კაცრად რო აღსრულება მოხდარიყო, იგივე პირბადის ტარების და დისტანციის დაცვა და ესე ვთქვათ ელემენტარული ჰიგიენური წესების დაცვა, აი ამ მდგომარეობამდე არ მივიდოდით და მეორე ესე ვთქვათ ჩაკეტვის აუცილებლობა არ იქნებოდა. და თან თუ გავხსნით საზღვრებს,
ხელს ტურისტების შემოსვლა, დამატებით შემოსავალ შემოუტანდა ქვეყანას და ადამიანებს შესაძლებლობას მისცემდა ეს მძიმე პერიოდი მომავალ ზაფხულამდე, ესე ვთქვათ, უფრო მსუბუქად გადაეტანათ. თუმცა არც ეს მოხდა, შესაბამისად ვირუსის გავრცელებაც მოხდა, მომზადებელი შეხვდა სისტემა და კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდით სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. თამთა, შამათავა ტურიზმის სპეციალისტი და ირაკლი, მესხი ეკონომისტი იყვნენ ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში.